სუნთქავ, ჯანდაბას ხვარა, კედლებზე ფიქრის ხავსი, სახლი დახუჭავს თვალებს, ანუ აფარებ ფარდას ფანჯრებს, წევხარ მერე, სმენას სიჩუმი თავზე, დახასიათი დაგაქვს ზუსტად ამინდის ფარდა, ზებანალური მზისგან გწვავს მხურვალება ოდის, ხდება, ნისლი ხრავს ჰაერს, ღრუბლიდან ჟონავს სითხე, და გაგონდება შენში, სიკეთე იდგა ოდეს, ახლა მცირეც თუ გპოვებ, ეგ არის, მეც არც ითხოვ, გაყრიც რურწმენებს გარეთ, შენს თავს პრობლემებს უქმნი, ნაყავ წყალს, აპნევ პეშვით პურის მარცვლებთან ერთად და აკვირდები ჩიტებს, მთელი ცხოვრება უქმე, კვირის დღეა და მტკიცეთ ცდის სხვა სიცოცხლის მეთოდს, გაწვიმდა სივრცე ზეცის, ჭებში ჩამდგარი შუქი და მთვარე მოჩანს როგორც, ყველა შეშლილის კარმა, სუბტიტრით ხედავ სიზმრებს, თელ რეალობას ლუქავ და ყოველ დილით, ღმერთი, გიცდის და ხურულ კართან ხელში, გატეხილ ჯვრით და ჭრილობებს ფარავს ყვართი, უღმერთობამდე ერთგაც, გაკვირდება რომ გრძნობდეს, თიხით თამაშის შედეგს, სულის კონტურებს კვეთ და ითვლი, ნულოვან ნიშნის, შენში, გამოდგ, გრძედებს, არ გამოდგა ცხოვრება ისე, კარგი ან ცუდი, ღირდეს არ წერო, როცა მშვიდად ხარ, მაშინაც კი მოულოდნელად, შენ სულში როგორც სამრეკლოზე აიბნებს ვიღაც, დაზარებს რეკს გულის წამყედად, არსებობს სულის ურბანისტიკა, შეგიძლია რომ გააშენო მეგაპოლისი, დაიცხოვრო მილიონობით უცხოსთან ერთად, შეიძლება სოფელი შექმნა, დაასახლო შენიანები, ან უბრალოდ ჰქონდეს ქალაქი, სახლებს შორის ვიწრო ქუჩებით და საქონელთა სადგომებით, სადაც ბავშვი დაიბადება, ვარსკვლავი კი თვითონ მოგძებნის. ჩვენ როგორც ცუდად ვიცით ცხოვრება, ან გვაცილებენ, ან პირიქით გველოდებიან, შეიძლება ორივეც იყოს. იმად კი რა გზებს აჩვენებ ღმერთო, მაღალ ბალახში, სადგურებს შორის რომ ჩადიან მატარებლიდან. წარმოიდგინე ცხოვრება როგორც მაღლა გაბმულ თოქზე მუდმივი, გასვლა, გამოსვლა. ისე, სულ რომ ქვემოთ ვარდები და მრავალთა გაოცებაში, მოლოდინში, დიდ სიჩუმეში, მოისინჯა ვუვნებელ სხეულს, ბატონზე და რბილ ლეიბებზე, რაზეც დაეცი, მიუთითებ, დაიმეორებ, ამად გარეშე. რა ერთგვარია დაბადება, მაგრამ აბა ყდომას შეხედე. ხომ არსებობენ ისინი, ვინც ჩაწაყდნენ, მოკვდნენ, მიიცვალნენ, დაიშვიათდნენ. ისეთებიც კი არსებობენ, ვინც აღესრულა. უფალო ჩემო, კრავით წყემს რომ მოგისაკრისებ. მეც დავტოვებ 99 დანარჩენს ერთად და წამოვალ მინდვრიდან შენკენ. თითქოს ვიცოდე სად ხარ, თითქოს ჯეროდეს კიდეც. ორივეს ჩვენგან, წყემსაც და კრავსაც. ეკალბარდი გვიზიდავს მხოლოდ. ყველაზე მეტად მასაც უხებდა, რომ ჯერ არ დამდგარ დღეებში ისევ. მათი ჭრდილები მიირწეოდნენ სხვადასხვა გზაზე გაწოლილ ნისლში. გზები კი ჰგავდნენ იესოს თითებს. დრო ამ თითებში ჩამოშლილ ქვიშას. მას არაფერი ყოფნიდა თითქოს. და როცა მკვდარი შევიდა სახლში, მიეგდო კართან, შეხედა კედელს. ცხოვრება იყო კვირის დღე უქმე. გარეთ მანქანის მოტორი ყებდა და ფანჯრებიდან მოჩანდა შუქი და შემდეგ ასე, სველღამეს თლიდან. ნედლი მზის ჯერ არ გაჟონილ წვენში და ჰგავდნენ გზები იესოს თითებს. ის ადგა, ქუჩას გაუყვა წელში მოხრილი, ხოლო სიცოცხლის წენგოს წარე და რაღაც სხვა გემო ჰქონდა. სული კი, როგორც ჭილობი, ეგო სხეულის დაბლა, ხელწერა ბედის და ეძიებდა ღმერთს, ან კაცს, პატრონს, როგორც სინათლეს დაეძებს ყნელი. ის ერთხანს იდგა უთქმელად, მარტო და ბოლოს დაბლა დაუშვა ხელი. ყოველდღიურად გვეკარგება ადამიანებს, სითბო და მცირე სიყვარული ერთმანეთისთვის. შენ კი იესო, ხეზე, ტილოზე, კედლის ფრესკებზე, ათასწლობით ხარ დაწერილი, დათვალებიდან გადმოგდის სითბო, სულსაც რომ ათბობს და ხელებსაც, დასახმარებლად გამოწვდილ შენკენ, სტუდენტობისას, ერთხელ პროსპექტზე, უსინათლო რომ გადამყავდა, რაღაც აზრებმა შუაგზაზე გამყინეს უცებ. წარმოვიდგინე, თუ რა დღეში ჩავარდებოდა, მე რომ მისთვის ხელი გამეშვა, გავშორებოდი და ზუსტად ასე მოვიქეცი, იქ მივატოვე, გადმოვედი მეორე მხარეს
და დავაკვირდი. არც რამე უთქვამს. სახის ნაოჭიც კი არ შეცვლია. სულ ერთი წამით შედგა მხოლოდ წელში გასწორდა და გააგზავნა თავისი სვლა ტროტუარისკენ, რომ გადმოვიდა. მივედი ისე და როგორც უცხო, ჩემი თავი ვუგინე დიდხანს. ერთი აუგიც არ დასწნენია. ნახევარ გზაზე მოხმარება ცხომ საქმეაო, თქვა და გამშორდა. ამის შემდეგ მეც ჩვევად მიქცა. ვინც ცხოვრებაში ჩამომშორდება, იმათ რამეს კი არ უყვირი, დასაბრუნებელს, ან გულის სადგენს. თითქოს ვიღაცა მეკითხებოდეს, ვეპასუხები. მათთან საერთო წარსული ხომ მაინც ძვირფასად, შემომრჩა მეთქი. მუდამ ამ სიტყვებს ვამბობ ხოლმე. შევდგები მერე, გავჩერდები, ზეცას ავხედავ, დამაგონდება. ისეთებიც ხომ არსებობენ. მთელ სიცოცხლეში მსუბუქად რომ მიაბიჯებენ. მიფიქრებ თითქოს, ქარს მიხვევიან. დაუშფოთველად მიაქვს ცხოვრება. მაგრამ ქარსაც აქვს დრო, ადგილი, ბოლო წერტილი, სადაც ჩადგება და მოხლის მოიხდის.